Kartuli Dasis lideri John Di Bagaturia kartul otsnebastan aktivur konsultatsiebs gegmobs da atskhadebs rom Saburtalos rayonshi majoritarobis kandidatat David Zubashvilis dasakheleba mistvis moulodneli igo. Bagaturia michnebs rom opozitsiis kandidatebs shoris konkurentsia khelisqlebis sasargebul dimokmedebs. Kartuli Dasis liderma dghesve sazogadoebas angarishi tsarudgina mis informatsiit Kartuli Dasi daregistrirebuli sakanumdeblo initsiativebita da khalkhtan shekhvedrebis raodenobit liderobs. Bagaturia aseve atskhadebs rom misi khonebrivi deklaratsia parlamentshi mushaobis periodshi ar shetsvila. Kartuli Dasis lideri saparlamento არჩევნებზე საზოგადოებას მხარდაჭერისკენ მოუწოდებს. ოღონდ მიმართული იქნა ძალიან ღიად და გასაგება ფიგურა. ჩემთვის ეს ინფორმაცია საბურთალოსთან დაკავშირებით იყო მოულოდნელი, რომელიც გუშინ გავრცელდა. ამიტომ მე დამში შტაბეჩილება რომ გაგუჩებულ ტელეფონს ხوار აქვს ადგილი, ამიტომ სანამ არ გავივლი ბიზნესთან ყველა საკითხს, მანამდე კომენტარს ვერ გავაკეთებ ვერ საბურთალოზე, ვერც ვაკეზე და ვერც საერთოდ თანამშრომლობის ფორმატთან დაკავშირებით. თუმცა ერთნიშნულოვნად მინდა გითხრათ, რომ თანამშრომლობა ჩვენი გაგრძელდება, მე ამის იმედი მაქვს და იმედი მაქვს, რომ საკმაოდ დამაჯერებელ არგუმენტებს მოისმენ და ჩემ განას მოისმენ დამაჯერებელ არგუმენტებს იმის შესახებ, რომ ჩვენ თანამშრომლობა უნდა გავაგრძელოთ. სხვაგვარად ეს იქნება შეცდომა.